როგორც ხალხ მელიქიშვილის გამზიარეთ დაძაბული სიტუაცია. კერძოდ კახაკალაძის საარჩევნო შტაბთან. ხალხის წინ იყო შეხლა შემოხლა. ხალხები შეკრებილები არიან მელიქიშვილის გამზზე კერძოდ კახაკალაძის საარჩევნო შტაბთან. ხედავთ აგრესორთან წყობილ ქართული ოცნების ამოქმედებს. საქართველოს მოქალაქეებს მივეცავდა არაქოსი. მეგობრებო, ვახსოვდეთ, რომ ჩვენ წარმოვადგენთ ერთადერთ ლეგიტიმურ ძალას საქართველოს მოსახლეობას. დაინახავს პროვოკაციას, გადავდგათ ყველა მეცნიერების უკან, იმიტომ რომ ის ადამიანები არ მიდან ჩვენს დაწავვას. ჩვენი მისია აქ არის ძალიან მარტივი. ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ მორალური უპირატესობა და ვაჩვენოთ ამ ადამიანებს, რომ ჩვენ ვართ ქართველები, საქართველოს მოქალაქეები და რეალურად ისინი არ არიან. ჩვენი მიზანი აქ არის გითხრათ, ქართული ოცნების წევრებო, როგორც დუმის მათი რუსებო, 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 რუსებო. თუ შეიძლება რა გვითხრათ, რა მოხდა? არა, ამიშველა ხელიდა. ვინდა გაწყა? ვინდა გაწყა? გაჩერდი ერთი წუთი, მოდი რა. მე თავი და შენ ჭირდების ლაივში. ლაივში გაიწია.
Odisha. Შუათი დაიხმე და უკან გაიგე. ის არის შეურაცხო ბაბა გახედეთ. კიდების გამოროიჭე გახედეთ იმას აბა შუათებს უშე და გარა შეურაცხო. იმას გახედეთ იმას მეტი არ მოითხოვე. ხა ხელისუფლებაში თქვი არ მოითხოვე. რუსეთში წაგიწყე ბიჭო შენი დედა მოვკარ გამოდი ჩამო ხო მოდი ხო მაგარი ბიჭია, მაგარი. შენ გიწავენ ბიჭო იერარქიანები, რას გლადაო? ბიჭო კიდიდან მეცამა ხვედი რა გიყუზე? ხილად ვიყავთ ხალხო, ხილად. აი დაწუნებული ვარ პოლიციელებსაც უტყდებათ შენი დაცვა. Rusi komplimenti. შეშინებულო კონცერტი. დადუმდით კაცო. შეშინებულო კონცერტი. შეინარჩუნეთ ხოცური მშვიდობა. მაქსიმს არ დაგიწყე. აი შენ.
კარგი ისა Realizație uzdeliš. A ti kričami šali skakali. არ დავტოვოთ იმ ბალოთან. მეგობრებო, არ დაიწყიარიო. ახლა მარში პარლამენტამდე მოვა მარში დაიძრა მოქალაქეები ან შეყრებული მალიქიშვილის გამზირზე How is the
გამარჯობა, თქვენ უყურებთ ნეტგაზეთის ლაივს. მელიქიშვილის გამზირზე იყო დაგეგმილი 8 საათზე კახიკალაძის საარჩევნო შტაბთან აქცია საზოგადოებრივ მაუწყებლიდან შეუერთდნენ იქ აქციის მონაწილეები პროტესტს შეიკრიბნენ მოქალაქეები მოგეხსენებათ გუშინაც დაძაბული ვითარება იყო კახიკალაძის საარჩევნო შტაბთან დღესაც ქართული ოცნების წარმომადგენლები სავარაუდოდ საკრებულოს წევრები იყვნენ გამოსულები სიტყვიერ შეურაცხყოფას აყენებდნენ აქციის მონაწილეებს მუხარის შემცველ ტექსტებს და შეურაცხყოფად ფრაზებს ესროდნენ ასე რომ ვთქვათ აქციის მონაწილეებს მათ შორის იყო ერთ-ერთი ინციდენტი რომ ერთ აქტივის სავარაუდოდ ძალოვნების წარმომადგენელმა დაარტყა კეპიანმა შავში ჩაცმულმა პირმა რომლის არც იმ ადგილიდან რაღაც იდენტიფიცირება არ მოხდა არც მოგვიანებით რაიმე პასუხისგებაში უნებრივია არ მიუციათ არ გაურიდებიათ ადგილს თავადვე მიიმალა ადგილიდან და თალთახედის არიდან გაქრა ახლა მსვლელობით მიდიან საზოგადოებრივი მაუწყებლის მარშის და აქციის მონაწილეების საერთო მსვლელობა იმართება რუსთაველის გამზირის მიმართულებით პარლამენტთან როგორც ისეთ დღეს უკვე უწყოდი პროტესტის 292 დღე მიმდინარეობს რუსთაველის გამზირიც უკვე გადაკეტილია და საზოგადოებრივ მაუწყებლიდან დაწყებული ეს მსვლელობა სულ ცოტა ხანში შეუერთდება იქ მიმდინარე უწყოდ პროტესტს. არაერთი შემთხვევა იყო ნეტგაზეთის ლაივში მათ შორის აღბეჭდილი ქართული ოცნების წარმომადგენლების სიტყვიერი შეურაცხყოფისა, შუათითების ჩვენებისა და სხვა შეურაცხყოფელი ფრაზებისა, რომელსაც გაიგონებდით ან მინიმუმ ნახავდით ჩვენს პირდაპირ ეთერში. არც ერთ ამ შემთხვევას პოლიციის მხრიდან არ ჰქონია რეაგირება, თუმცა მანამდე 2 სექტემბერს მოგეხსენებათ თქვენ გზის რამდენიმე წუთით გადაკეტვის გამო დეუნა დაიწყო აქციის მონაწილეებზე და მინიმუმ 23 აქტივისტი დააკავეს სრულიად არარეალური ბრალდებებით თუმცა შემთხვევებს რომელიც მათ თვალწინ ხდება შეურაცხყოფელ და აშკარა კანონდარღვევებს რაც მათ თვალწინ ხდება ახლა კახიკალაძის საარჩევნო შტაბის მიმდებარედ ბუნებრივია რეაგირება არ მოჰყოლია მათ მხრიდან აქცია სულ ცოტა ხანში შეუერთდება პარლამენტთან მიმდინარე პროტესტს ნეტგაზეთის პირდაპირ ეთერს უყურებდით თქვენ ნახვამდის რომ დაგემშვიდობებით იმ შემთხვევაში თუ ვითარება ისე დაიძაბება აუცილებლად განვახერხებთ პირდაპირ ჩართვას